15 დეკემბერს ბრიუსელში დაგეგმილი აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის წინ კი ევროკავშირთან ასოცირებული ტრიოს ქვეყნების პრემიერ-მინისტრები ბელგიის დედაქალაქში გუშინ 30 ნოემბერს შეიკრიბნენ. ბრიუსელში სამი ქვეყნის, როგორც საგარეო, ასევე შიდა პოლიტიკური საკითხები განიხილებოდა. ევრონიუსის ჟურნალისტმა ანა ლაზარომ საქართველოს, როგორც პარტნიორი ქვეყნის შიდა პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით, კითხვა უკრაინის პრემიერ-მინისტრს დაუსვა. დენის შმიგალმა ისაუბრა საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის შესახებ, რომელიც სწორედ უკრაინის მოქალაქეა. ჟურნალისტმა უკრაინის პრემიერ-მინისტრს კითხა, მიმდინარეობს თუ არა მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი კანონის უზენაესობისა და დამოუკიდებელი სასამართლოს ფარგლებში. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი უკრაინის მოქალაქეა. უკრაინა კი არასოდეს იშურებდა ძალისხმევას საკუთარი მოქალაქეების გადასარჩენად და მხარდასაჭერად. ეს საკითხი კი უკრაინის მოქალაქეს ეხება. თქვენი აზრით, ეს სასამართლო პროცესი კანონის უზენაესობისა და სასამართლოს დამოუკიდებლობის ფარგლებშია? თავისთავად. ქართულ მხარესთან ვთანამშრომლობთ. ეს განტენებული საკითხია, რომლის თაობაზეც ჩვენ საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე ვმუშაობთ. მეტი გვაქვს, რომ უკრაინის სამართლებრივი სისტემა ამ საქმის ფარგლებში გამოსადეგი იქნება.